გამარჯობა. მე ვარ სოფო ბუნიაშვილი, IB მთიების ხელოვნების პედაგოგი. დღევანდელი გაკვეთილის თემაა ნიღაბი. ჩვენი გაკვეთილი ორი ნაწილისგან შედგება, პრაქტიკული და თეორიული ნაწილისგან. თეორიულ ნაწილში ვისაუბრებთ ნიღბების წარმოშობის ისტორიაზე, მათ სახეობაზე და ბევრ საინტერესო ფაქტზე. რაც შეეხება პრაქტიკულ ნაწილს, ჩვენ დავამზადებთ დეკორატიულ ნიღაბ პირბადეს, რომელიც დამეთანხმებით ძალიან პოპულარული აქსესუარია დღეს. ამ თემის არჩევა ორმა ფაქტორმა განაპირობა. პირველი ის არის, რომ ვენეციური ნიღაბი დღესაც ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული აქსესუარია და მას ძალიან საინტერესო წარმოშობის ისტორია აქვს, და მეორე ის, რომ ჩვენ ჩვენი გაკვეთილი და ჩვენი ნამუშევრები ცოლად დალბა გამოვხატოთ იტალიელი თანატოლების. ნიღბის წარმოშობის ისტორია ერთ კონკრეტულ ქვეყანას და ერთ კონკრეტულ პერიოდს არ უკავშირდება. ის სხვადასხვა პერიოდში, სხვადასხვა ქვეყანაში განსხვავებული მიზეზებით და ფაქტებით შეიქმნა. დიდი ხნის წინ იტალიაში და კერძოდ ქალაქ ვენეციაში ადამიანები ნიღბებს ყოველდღიურად ატარებდნენ. როგორც ჩანთ, მათ არ სულდათ, რომ თავიანთი საქმიანობა სხვებისთვის დასანახი ყოფილიყო და ნიღაბმა ერთგვარად საიდუმლო შენახვის ფუნქცია შეიძინა. მაგრამ ძალიან მალე ამ ფაქტმა ყველაფერი თავდაპირა დააყენა. ადამიანები არ გოდნენ კანონებს, გაიზარდა დანაშაული, ნიღბს ამოფარებული ადამიანები ადვილად ჩადიოდნენ არასწორ საქციელს და ამის გამო ვენეციის მთავრობა მაკრძალა ნიღაბის ყოველდღიურად გამოყენება. ადამიანებს მათი ტარება მხოლოდ კონკრეტულ დღეებში შეეძლოთ, როგორიც იყო მაგალითად საშობაო დღესასწაული. საუკუნეების განმავლობაში ეს კანონი გადაიქცა ტრადიციად და ასე შეიქმნა ვენეციური ფესტივალი, რომელიც დღესაც იმართება ვენეციაში ყოველი წლის თებერვალს, და მილიონობით ტურისტი ჩამოდის ამ ულამაზესი დღესასწაულის სანახავად, სადაც გაცოცხლებულია უძველესი კოსტიუმები და ნიღბები. მე დიდი იმედი მაქვს, თქვენ რომ გაიზრდებით და გახდებით მოგზაურები, თავად ეწვევით ამ ულამაზეს უძველეს ქალაქ მუზეუმს და თავად დაესწრებით ამ ულამაზეს კარნავალს. ვენეციაში ყველაზე პოპულარული სუვენირი გახლავთ ნიღაბი, ხელით დამზადებული ნიღაბი, რომელიც ვფიქრობ ყველა ტურისტმა უნდა შეიძინოს, და მე ვხვდა ბედნიერება წილად, რომ თავად ჩავსულიყავი ამ საოცარ ქალაქში და თავად შემეძინა სამახსოვროდ ეს ხელნაკეთი ნიღაბი. ყველა ნიღაბს თავისი წარმოშობის ისტორია აქვს და არსებობს ეს ძალიან საინტერესო ნიღაბი, რომელსაც იტალიელები მედიკო დელა პესტას ეძახიან. ეს ნიღაბი არ გამოიყენება საკარნავალოდ, მას ექიმები ატარებდნენ. თუ როგორ გამოიყურება ეს ნიღაბი და რა ისტორია აქვს მას, შეგიძლიათ იხილოთ ჩემს გამოგზავნილ გაკვეთილში. ახლა კი დავიწყოთ პრაქტიკული გაკვეთილი. გესალმებით ბავშვებო. ჩვენ ახლა ვისწავლით, როგორ დავამზადოთ პირბადე და როგორ გავხატოთ ის ხელოვნების ნიმუში. პირველ რიგში გვჭირდება საღებავები. საღებავი შეიძლება გახსნათ წყალში, ძალიან ცოტა წყალში ფერები. შეგიძლიათ სპეციალური საღებავით შეიძინოთ, ან თუნდაც გამოიყენოთ საკვებისთვის და გამოსაყენებელი ფერადი პიგმენტები, რომელიც საკონდიტროდ გამოიყენება. დაგვჭირდება ასევე ხოლმე გავხსნი მუქწვანო ფერსაც. ესე. ორე. ამჯერად მე ეს ფერები შევარჩიე. დაგვჭირდება თავარი, ასე ვთქვათ. ნივთი ეს გახლავთ. ანუ ჩვეულებრივი ერთჯერადი ხელსახოცი, რომელსაც მე ახლა დავკეცავ სხვადასხვა კომბინაციით. თქვენ ეს ხელსახოცი თავადაც მიხვდებით, რომ გააკეთეთ, რომ ამ სხვადასხვა კომბინაციებით სხვადასხვანაირი ორნამენტი გამოდის. მე თქვენ სა ხელსახოცსაც გაჩვენებთ, ესეც გაფორმებულს. ახლა მე ამ ეტაპზე დავკეცავ ესე, რამოდენიმეჯერ გადავკეცე სხვადასხვა მიმართულებით და შევინარჩუნე სამკუთხედი ფორმა. შეგიძლიათ კიდე გადაკეცოთ და ვიწყებთ ფერების არჩევას. ანუ უნდა დავასრულოთ სხვადასხვა კუთხეები სხვადასხვა ფერებით. მე გავაკეთებ ხე ესე. შემიძლია ახლა
ცოტა იასამნის ფერიც დავუმატო. თქვენ აქ მასაც შეამჩნევთ ფერები შერევის დროს, როგორი ცვლის ორი ფერის დროს ხოთეს. და ვიპროგულობ სხვა ფერს. მე მაგალითად ცოტა მეტად დავასვენებ. აი ასე. და აუცილებელია რომ იგივე თანმიმდევრობით, იმიტომ რომ საკმაოდ ნაზი ფურცელისგან შედგება ეს ხალსახოცი და იგივე თანმიმდევრობით ძალიან მთხილად უნდა გავშალოთ. აი ეს. ამჯერად მივიღეთ აი ესეთი ორნამენტი. ამ ორნამენტს დროებით გადავაკეთე გასაშრობად. აი თუნდაც აქ ხალსახოცი რო გაშრება, თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ უთო. უთო უნდა იყოს ცხელი. ეხლა ავარჩიოთ უკვე წინასწარ გამზადებული ხალსახოცები. მოდი ამას ავარჩა და განახეთ როგორ უნდა დავკეცოთ, რომ დაემსგავსოს პირბადეს. ცენტრიდან ორივე მხარეს ვაკეთებთ ორ ნაკეთს მარაოს ტიპის. აი ესე, ცენტრიდან ბავშვებს ერთი, გადავკეცეთ მეორე, ისე რომ შიდა ნაკეთს აუცილებლად უნდა ჩანდეს, შემოატრიალეთ. ახლა ცენტრისკენ მეორე მხრიდანაც იგივე პრინციპით გადავკეცავ მაროს პრინციპის. ძალიან დიდი ნაკეცი გამომივიდა. ესე მეორეც. აი ეს. ერთი. ესეც ორი. კარგად დავაფიქსირებ, კარგად. ესე და მოვაჭრიალებთ. დავაფიქსირებ აქედანაც. ეხლა გვჭირდება, მე ამ შემთხვევაში ავარჩე საკანცელარიო რეზინები. თქვენ შეგიძლიათ სხვა ტიპის დიზაინის თუ სხვა დანიშნულების რეზინები შეარჩიოთ, ან თუნდაც ლენტები. და ამ შემთხვევაში ხარ შეგიძლიათ წებოთიც მოხდეს გადაკეცვა და დაწებება და შეგიძლიათ სტეპლერიც გამოიყენოთ. ამ შემთხვევაში მე გამოვიყენებ სტეპლერს. ანუ ვირჩევთ ჯერ ერთ მხარეს, ანუ რეზინას დავაფიქსირებ, გადავკეცავ ყველაფერს ერთად, ისე რომ ეს გადაკეცილი მხარეები არ დაიშალოს. ვიღებ სტეპლერს და ვაფიქსირებ. 1 ორი. ვიღებთ მეორეს. მოდი ახლა მეორე მხარეს წებოთი გავაკეთებ, რომ ორივე ვერსია კარგად ნახოთ. მე წებო წაუსი უკვე. და ამასაც ესე დავაფიქსირებთ. წებოთი. ეს. ცოტა წებოც ამ მხარეს ცოტა დეთხანს დავიჭერ, ესე რომ კარგად დაფიქსირდეს. და მაშასე ჩვენი პირბადე. რომელი გამომიტა ხო? მე ვხედავ. ყველაფერი კარგად იქნება.